რობია ბატონ პაატას ესაუბრეთ პაატას კი არ ესაუბრებ მე გადას ლაპარაკობ პაატას ეხლა რა არის გაუნდა ვისაუბრებ მე რომ ნახე ჩემს მოულოდნელი იყო სიმართლე გითხრა არა პრობლემა რა მე არ მგონია რომ ზოგადად პაატას არ მგონია თუ ესეთი პოზიცია არის ეს სასაცილო იყოს ეს არ მგონია დავასრულოთ შეიძლება იმიტომ რომ ეს არ არის სასაცილო თუ ჯერ ერთი ეს ადამიანები თვალს მაქვს სიტყვაზე არ ვიცი თვითონ გააკეთებ შეფასებას და მეორე თუ ის ამას ფიქრობს მე ამას რომ ეს არის სასაცილო პრობლემა რა არის ისიც ბატონო აკაკი მე როგორ ვხედავ პრობლემას ადამიანი ფიქრობს სხვას მე მოდი ამაზე საუბარი გავაგრძელებ ეს ამ ადამიანის თვითონ შეაფასებს საკუთარ საკითხებს მე არ მინდა ვიღაცის მორალური ბარომეტრი ვიყო ან არ ვიყო ხო ათ დავიწყებ ჯელობას რამდენად ობიექტურია ან არა ობიექტურია ეს კადრი და არის ჩემი საქმე არ არის არც ერთი არც მეორე მე გეუბნები მესმის მაგრამ არც ესე კითხვას ააცვალ არც იმაზე არც ამის ობიექტურობაზე მე გეუბნები ერთ რაღაცას რომ კომისია შეთანხმდა ერთსულოვნად გადაწყვეტილებაზე რომ რუსული აგრესია და ეს რომ იყო გარდაუვალი. კი ბატონო და ამაზე არ იყო ორი აზრი კომისიო. ამაზე არავინ არ გეკამოდა. ამაზე არავინ არ გეკამოდა. ცოტათ მისცემ საშუალებას. აი ამ ჩანაწერის ნახვის შემდეგ მე პირადად ცოტა არ იყო უფრო გამიმყარდა ეჭვი იმის თაობაზე, რასაც ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეს კომისია რეალურად შეიქმნა იმისათვის, რომ დასავლეთ დაანახოს დემოკრატიულობა საქართველოს ხელისუფლების ის რომ ოპოზიცია ხელმძღვანელობს ასეთი კომისიას ის რომ ყველაფერი განიხილება საჯარო საქართველოს ხელისუფლება არის გამჭვირვალე როგორც პრეზიდენტმა ბრძანა სამხედრო უცხო შუშის კედლებში ცხოვრობს და ის არის გახსნილი ყველაფერთვის ხომ არ არის ეს ყველაფერი მართლაც დასავლეთის დასანახად გაკეთებული და აი ესეთ ოპოზიციონერმა ანონსში თქვა რომ იმისთვის გაკეთა ეს ყველაფერია რომ აი კარგლამინის კომისია რომ დაიწყეს გამოძიებას მას უკვე რაღაცა გამზადებული დახდეს ერთი მიმართულებით რომ ყველაფერი იქიდან მიმართული რომ საქართველოს ხელისუფლებასაც დაგიჭირა დამნაშავე იმაში რაც აგვისტოს მოვლენების დროს მოხდა. არა. ერთადერთი მიზანი რაც ამ ხელისუფლებას ამძრაობს ეს არის საკუთარი ხალხი. არავის არის ევროპელები და სხვა პარტნიორები ჩვენთვის არ არის გამსაზღვრელი იმ პოლიტიკას რაც ჩვენ ვატარებთ. ნებისმიერი ქმედება, მათ შორის ნებისმიერი ნაბიჯი რომელიც გულისხმობს დემოკრატიულ რეფორმას. არის ჩვენი ადამიანებისათვის იმისთვის რომ ისინი ცხოვრობდნენ ნორმალურ სახელმწიფოში. ამიტომ მე არ დავიწყებ ისე და ისე კონკრეტული ადამიანების შეფასებას არც ერთ ოპოზიციაში, არც მეორე ოპოზიციაში, მინდა შეგახსენოთ რომ ოპოზიცია არ გულისხმობს ჩაქუჩების როლას ხალხსახად, ამიტომ ძალიან უგადავიჭერებით ინტრიგანობას არ გულისხმობ პოლიტიკანობაში, როცა რაღაც საკითხები გადასაწყოთ. მესმის საინტერესო თემაა შეიძლება ჟურნალისტიკისათვის, ზოგიერთი პოლიტიკური წრეებისათვის, მაგრამ მე მგონი ეს არ აინტერესებს ჩვენ მოქალაქეებს, ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვინ რას იძახის. თავარია შედეგი იყოს ისეთი, რომ საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს ნორმალურად უსაფრთხო გარემოში ძლიერ ქვეყანაში, გაერთიანებულ ქვეყანაში. და ნამდვილად არ აინტერესებს ეხლა რაღაც ფარული კადრები გადაღებულია, თუ არ არის გადაღებული და ამ კადრებში ადამიანის რაღაც გარკვეული საფრთხე, რომელიც მე არ შედეგი არა, არ სხვა კადრებში მე ისე და ისე არა, არ სხვა კადრებში. იყვებს არ მე ჟურნალისტთან ეს არ არის სხვა რამეში. მოქალაქეების ინტერესი. ბოდიში ამ კადრებში იმაზე ვისაუბრობ, მადლობა. ძალიან საკუთარი ტენდენცია. აქ ჩანს კომისიის თავმჯდომარე ფარულად თუ ასე არ ფიქრობს, ავრცელებს და ნერგავს აქვს, რომ ეს ომი დაიწყო საქართველოს. რომ აგრესორი მხარე არის საქართველოს. პირდაპირ აშკარად ჩანს, თუ ეს კადრები მე ხლა ვერ ვაგებ ამ კადრების, ესე იგი, მასზე რა ქვია. ეს არ არის კონტექსტიდან ამოვლეჯილი. ამაზე ხომ არა ის რაც აქ გავიდა, ეს ნიშნავს იმას, რომ კომისიის თავმჯდომარე წარმოიდგინეთ რომელი კომისიის თავმჯდომარე ფარულად ეწევა ძირგამოსა მუშაობა. აი ლენინი არის. ლენინზე ლაპარაკობ. საკუთარი არა, ეპიზოდი მოდიშ ლენინზე ლაპარაკობ კი არა. ამას კაცი აჯაროს ლაპარაკობს ეს და თუ მას ეს ამისი არ ჯერა და ამბობს მესმის თუ არა გასაკეთებს ნახე ავცელებს ამას ეთახმები ეს არ ძალიან საშიშტენია ხო ეთახმებით ამას რა ძალიან კარგი შეფასება გააკეთე ძალიან კარგი შეფასება გააკეთე აი რაც მოისმინეთ ანუ ომი ჩვენ დავიწყეთ მე გეტყვით პირდაპირ ის რომ ჩვენ დღეს თუ ჩვენ დღეს დამიმტკიცდება რომ ომი დაიწყო საქართველოს
ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი მსოფლიოს იქნება ცხადი, რომ საქართველო არის აგრესორი ქვეყანა და ჩვენგან ქართველებისგან დასაცავი არის სირუროცხოვანი ოსური ეთნოსი. ამიტომ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი საკუთარი სახელმწიფო უნდა დავაბეზოთ. ამიტომ მე მინდა ერთი მაგალითი მოგიყვე. რამდენიმე შვილს ჟურნალისტმა დაუსვა შეკითხეს, ის პერიოდი იყო, როდესაც ჩვენ სამოქალაქო გმირობად მიგვაჩნდა დაბეძღება და ეკითხება, რომ მამა რო რამე დააშვა, პატრონში დარეკავდა, დაუძახე პატრონს, ბავშვმა უპასუხა, 6-7 წლის იქნებოდა ჩემი შუათანაშვილი მაშინ და პასუხა არა. და როგორ რო დააშავოს ჟურნალისტი ეკითხება, რომ არ გამოიძახე პატრონს და არ რატო არ გააკეთე მოსდა? ბავშვმა ძალიან გულუყდება, ბავშვი ხო გუწველია, იმიტომ რომ მამაა ჩემიო. მე შევსაბსობოთ ეხლა ამარჯინაზე ასა დაკავებდი. ეს არის კულტურული მენტალიტეტი. არავის არ კულტურული მენტალიტეტი. არის ბატონო. არ ერთი გამასულები ოდიშით რომს იყოს ქართველების დასწრებული ესო. მე მინდა გითხრათ რომ ქართველები ოსებს და აფხაზებს თავთან დასწრიან. მე ამ ომში ეს ომი დაიწყო მონაწილეობდი. და ვიგრძნობდი ამ ომში. ამ სხვადასხვა მინდა გითხრათ არც აფხაზების და ოსების დასწრებული იყო ეს შემთხვევით არის საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობა. ეს არის რამე ზადე ჩვენ საჯაროს ყოველ შემთხვევაში არ გემძვით ეს საკითხია, მაგრამ ამას თუ მოაყოლეთ იმას რომ აქის ბაია პარლამენტში დამლაგებელმა და კიდევ ვიღაცამ დაანგრია ეს ქვეყანა დაიწყო და ალბომი უკი არ დაგეთახმებ. მაგრამ ამას თუ მოყვება უკი ახლა რატო მე რა იყო ამ ისტორიით? მოდი ბატონ კახას კითხა, უკაცრავად ძალიან დიდი ხანი არ დამისვა შეკითხოთ, ან მას მომაინტერესებს თქვენი აზრი. ვერ გავიგე მე პირადად ბატონი ჯონდისთვის რა იყო აქ მიუღებელი. ის რომ კომისიის თავმჯდომარე გულში რასაც ფიქრობს სინამდვილეში იმას არ ამბობს ოფიციალურად, ის რომ საერთოდ ამბობს ამას ვინმესთან და აბეზღებს ხელისუფლებას. ჩვენთვის ეს არ ყოფილა ეხა ძალიან მოულოდნელი, იმიტომ რომ ჩვენ ცნობილი არის ბატონი დავით აიას კერძო საუბრები. სხვა დროსაც ეს მას უთქვია არაერთხელ ხან სატელეფონო საუბარში. ჩვენთვის აი მართალი რო გითხრათ, უფრო მნიშვნელოვანი იყო ის განცხადება ეხლა რაც აქ ბატონმა აკაკიმ გააკეთა, რომ მე რა მოხდა. არ არის მე რა მოხდა, როდესაც 200 გვერდიან დასკვნას კითხულობენ 2 საათის წინ, რომ ეს იყო ესე იგი რუსეთის აგრესია და ამის თავიდან არიდება არ შეიძლებოდა. და მე ეს საათი არა ეს დასკვნამდე იყო. რა მნიშვნელობა აქვს, ესე იგი ხალხისთვის ეთერში ვამბობთ 200 გვერდს წაიკითხავ ერთ ვერსიას და მე პირად საუბარში ყველაფერი იცის. და ვამბობ, რომ არა ესე კი არ იყო ასეთნაირად იყო. ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი არის ერთი დიდი წყვილი, რომელსაც ეხლა გვინდა გადავაფაროთ რკინის ფარდა სხვადასხვა კომისიები, რუსთავიორები, რუსთავისამები, ყველა ტელევიზია დავუხროთ, მაგრამ თავისთავად ეს სიმართლე იმდენად დიდია, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ შეუძლებელია ხან ერთ ადგილას გაირღვევა და ერასი მისცემ ჩვენებას, ხან მეორე ადგილას გაირღვევა და დავით აიას ჩააწერენ სადღაც მიკროფონით, ხან მესამე ადგილას და დიდ ადგილას გაირღვევა, ეხლა საერთაშორისო კომისია რო შეიქმნება. თავისთავად ეს არის მანკიერი პრაქტიკა. როგორ არ ნიშნავს ეს არაფერს ჩვენ საუბრობთ აქ ამ კითხვებს ოსოფლიოს ეუბნებით რომ პირველად საქართველოში დემოკრატიის ახალი სტანდარტი დაუწესეს ასეთი და ასეთი კომისია შევქმნით და მე არ ვიცი იქ პატე დავით აია რა მოტივით ამბობს და ძირგამოთხილ საქმიანობას ეწევა თუ არა, მაგრამ როგორც მინიმუმ თაღლითი არის ხო ადამიანი როგორც მინიმუმ სიძახი ბატონო ჯონი ძირგამოთხილ საქმიანობას ვერ დავარქმევი, ის უბრალოდ ჟურნალისტს ესაუბრება ნახევრად ოფიციალურად. ანუ მე ვერ უჭირდება ეს მანკიერი კრიტიკა მე ერთი რამე გავდია ეს ჯონი გამახორე ეს შეფერდება ეს არ არის ეს მინდა ჩავდვა ფარულ ძირგამოთხილ საქმიანობას ამხორე ჩვენ ზორი წედება. მე უბრალოდ მინდა ვთქვა, ეს არ არის დავით აიას პრობლემა მარტო. თავისთავად ეს კომისია, როდესაც შეიქმნა, იგულისხმებოდა. ეს კომისია ხო ამისთვის შეიქმნა, რომ იქ შეეყოლათ ადამიანები, რომელსაც ყველაფერი იცოდნენ რა მოხდა, და მე ამ ადამიანებს უნდა ეთქვა წყვილი, და ამ ადამიანებს დარწმუნებდნენ და ხა უნდა კიდევ მთელი ქართული ხალხის დარწმუნება, რომ ეს წყვილი უკეთესია საქართველოსთვის. იმ დროს სიმართლე რო ვთქვა, რაღაც გაფუჭდება. ეხლა დავით აიას პრობლემა არ არის, სინამდვილეში პატე დავით აია არის ერთი პატარა ჩანჩიკი, აი ამ საშინელი მანქანით რაც შექმნა სააკაშვილმა და მისმა გარემოცმა. ამიტომ აი ეს ტრაგიკომედია ეხლა რასაც ჩვენ უყურებთ თქვენ ჩანაწერში. ეს არის დღევანდელი ქართული სახელმწიფოს ერთ-ერთი პატარა გამოხატულება